გამოიცა საველე დღიური, რომლის მიზანიც არის დაეხმაროს სკოლის მოსწავლეებს გეოგრაფიის საგნის შესწავლასა და საველე კვლევების ჩატარებაში. წიგნი განკუთვნილია როგორც ვიწრო სპეციალისტების, ასევე მკითხველთა ფართოწრისათვის. თემაზე ისაუბრებენ ჩვენი სტუდიის სტუმრები, გამოცემის ავტორი ქეთინო მერებაშვილი და რედაქტორი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის აკადემიური დოქტორი გიორგი დვალაშვილი. მოგესალმებით. დილომშვიდობისა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. გამარჯობათ, მადლობა მოწვევისათვის. წიგნის მიზანთან დაკავშირებით უფრო მეც თქვენ გვეტყვით, ალბათ რომ ქეთინო მიზანს რა წარმოადგენს ამ წიგნის და რაში დაეხმარება ის სპეციალისტებს და საზოგადოებას? როგორც თქვენ აღნიშნეთ, წიგნი განკუთვნილია ველზე კვლევისათვის, ზოგადად გეოგრაფიის საგნის შესწავლისათვის და ეს დღიური დაეხმარება მოსწავლეებს უშუალოდ ლოკალურ გარემოში დაკვირვება მოახდინონ ნებისმიერ პროცესებზე, გეოგრაფიულ კომპონენტებზე, ჩანაწერები გააკეთონ და აი ამ კვლევის შემდეგ უკვე ხდება მათი სისტემატიზაცია აი ამ პროცესების, რაც ველზე ნახეს ბავშვობა და დაკვირვებისას შეისწავლეს და მერე ამ სისტემატიზაციის შემდეგ ხდება მთელი აი ამ მასალის დამუშავება, გამოყენება. ბავშვებმა აი ამ შემთხვევაში, ჩემ შემთხვევაში, რადგან ვიწყებთ საუბარს, რომ როგორ დაიწყო ამ ყველაფრის კეთება, ნახავთ თქვენ, რომ აქ არის საველე დღიურები, უკვე ნამუშევარი ბავშვების მიერ და წლების განმავლობაში მე ეს გამოცდილება, ასე ვთქვათ, დავაგროვე მოსწავლეებთან ერთად ველზე მუშაობისას. ეს არის საუკეთესო რესურსი იმისათვის, რომ სისტემაში მოიყვანონ ნასწავლი გეოგრაფიის გაკვეთილებზე, რადგან გეოგრაფია მხოლოდ არ ისწავლება საკლასო ოთახებში. ამიტომ ველზე დაკვირვებამ წლების განმავლობაში მე მომცა ის დიდი გამოცდილება, რომ სწორედ აი ამ საშუალებით ველზე კვლევისას მოსწავლემ უკეთესად შეძლოს ჯერ საგნის შესწავლა, მერე ყველა იმ რესურსის კარგად ცნობა და შესწავლა, რაც საკუთარ ქვეყნის რესურსებია, მერე იმ რესურსების სწორად გამოყენებისათვის გამოიყენოს ამ დღიურის ჩანაწერები და მერე ამ დღიურის ჩანაწერებს ვაქცევთ საკონფერენციო თემებად, საპროექტო თემებად და მოკლედ ყველაფერი ეს ამ დღიურში გაიწერება კიდევ ერთხელ და ეს არის საუკეთესო საშუალება იმისათვის, რომ მასწავლებელს, რომელსაც დაგეგმილი აქვს ველზე გაყვანა მოსწავლეებისათვის მარტივი ექსკურსიების ჩატარება, უკვე იციან ხელთაფთ ეს მასალა, რას დააკვირდნენ და პირველ რიგში რა არის აუცილებელი იმისათვის, რომ ეს საგანი უკეთესად ისწავლებოდეს, საკუთარი ქვეყანა უკეთესად გაიცნონ და რა თქმა უნდა, საკუთარი ქვეყნის მოვლა პატრონობა ისწავლონ. დიახ, ბატონ გიორგი, თქვენ ბრძანდებით რედაქტორი გამოცემის და თქვენი აზრი, ფოტოი გამოცემის მნიშვნელობასთან დაკავშირებით საინტერესო იქნება. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. რასაკვირველია, როდესაც ხარბატონმა ქეთინომ ეს მასალები შეაგროვა და იყო ხშირად შემთხვევები, რომ ჩვენ ერთად დავდიოდით გვერდზე მოსავლეებთან ერთად. აი მასალების მართლაც უნიკალურობა ის არის, რომ ესეთი ლიტერატურა ბევრ საგანში არ არის. აი სხვა საგნებშიც არ აქვთ, არც მასალებლებს, არც მშობლებს მათ შორის, იმიტომ რომ როგორც მშობელი შეიძლება ისიც კარგი ლიტერატურა და საჭირო გამოცემა იყოს და შესაბამისად აქ არის ის საკითხები განხილული, რაც ზოგადად სასკოლო ფარგლებში, ასევე ზოგადად ცნობისთვის, აი რომ შეისწავლოს, გაიცნოს მოსავლემ თავისი მხარე იმისთვისაც საინტერესოა და განსაკუთრებით აქ არის კონტურული რუკები, რომელიც ძალიან მოეხმარება, დაეხმარება ბავშვებს პირველ რიგში, განსაკუთრებით ასევე პედაგოგებს, უფრო კარგად გაიცნონ თავიანთ ტერიტორიებს და აი თუნდაც ის სადაც ისინი მოგზაურობენ, ეს ფიქრობ, რომ აი ექსკურსიები რო ტარდება, ეხლა საინტერესოა, ხო, აი რაღაც შემეცნებით დატვირთვაც იქნება, რომ აი თავიანთი განვლილი, ან თქვა გასავლელი მარშრუტიც დაიტანონ კონტროლურ რუკაზე და შესაბამისად უფრო მეტად ბევრი შეიტყვონ იმ რეგიონების შესახებ, სადაც დადიან. ჩვენი ექსკურსიები მაგალითად ეხლა რაც ტარდება სკოლებიდან არ არის ამით დახუნძრული და ალბათ პირველი პრეცედენტი თუ ესეთი იქნება და მომავალში შეიძლება საერთოდ რეგიონალური პრინციპითაც გაკეთდეს, ეხლა მაგალითად რომელიმე რეგიონში როცა ექსკურსიები მიდის, იქ თქვათ რა ობიექტებს ნახავენ, მათ შესახებ იქნება ინფორმაცია. ასე რომ ეს საველე დღიური, მე ვესაუბრე კიდევაც ავტორს ხარბატონ ქეთინოს, რომ არა მარტო მოსწავლეებისთვის, შეიძლება სტუდენტებისთვისაც კარგი მასალა იყოს და მართლაც ესე არის, იმიტომ რომ ბევრი რაღაც მასალა, რაც აქ არის მოთავსებული, კვლევას
შეიძლება პირველი აი აფხაზეთია რუკაზე გამოსახული და შეგვიძლია ჩვენ თქვათ რომ აი ეს ობიექტები რომლებიც აქ არის დასატანი შეიძლება უფრო კარგად დაიტანონ ამ საშუალებით მოსწავლეებმაც და მათ შორის მასალებიც აქტიურად გამოიყენებენ ამ აი საველე ექსპედიციების შესახებ თქვენი გამოცდილება რომ გაგვიზიაროთ როგორც აღნიშნეთ ეს მოსწავლეების ჩართულობითაც მიმდინარეობდა და საინტერესო იქნება ჩვენთვის და ჩვენი მაყურებლისთვის ორივესთან მაქვს ეს რა თქმა უნდა, მოდი ცოტა შორიდან დავიწყებ. მე საველე დღიური ვუძღვენი, მიუძღვენი ჩემს მასწავლებელს, პროფესორ ნიკოლოზ ბერუჩაშვილს. სტუდენტობისას სწორედ ბატონმა ნიკომ, ბატონმა კოლეამ, ასე მიმართავდით ხოლმე, მეორე კურსიდანვე ქონდა ასეთი აეროკოსმოსური კვლევის ლაბორატორია და სტუდენტები ვიყავით აქტიურად ჩართულნი და მოკლედ მოვატარა, როგორც სამშობლო, ისე ქვეყნის გარე, ჩვენ ქვეყნის გარეთ და რა იყო ძირითადი? აქ იყო ველზე კვლევა, ლანდშაფტების შესწავლა, ლანდშაფტების კვლევა. და ყოველთვის ამ ჩანაწერებს ვაკეთებდით ხოლმე დღიურებში. მე რემის ასე ვთქვათ, შესწავლას ვახდენდით, დახარისხებას ვახდენდით და ეს ყველაფერი იმდენად დამბეჭდავი იყო, რომ მე როგორც მომავალ გეოგრაფს ძალიან ბევრჯერ გამომიყენებია ჩანაწერები იმ დღიურებში, რაც მქონდა ჩანაწერები. და ეს პრაქტიკა უკვე დაგროვდა და რომ მოსწავლეებიც რო უკვე სკოლაში შევედი, პირველივე დღიდანვე ასე ველზე გავიყვანე. ის ძირითადი საკითხები რაც არის გეოგრაფიაში შესწავლი ფუნდამენტურს რო ვუწოდებთ, ველზე თუ არ დააკვირვებინე და არასწავლე მოსწავლეს, წიგნში გასაგებია რომ გვაქვს ეს ამდენი ინტერნეტ რესურსი, ამდენი ელექტრონული რესურსი, მაგრამ საკუთარი აი ეს საკითხი რაც უნდა ძირითადია და ფუნდამენტურია, ველზე თუ არ ნახა, მე ამას ყოველთვის ხას უსვამ, ისეთი შესწავლა მიხარისხით აღარ ხდება. ეხლა ექსპედიციებს რაც შეეხება, დიახ, ეს ექსპედიციები არის სამდღიანი, ერთკვირიანი და ყოველთვის ზაზაფხულო ბანაკებით მთავრდება ხოლმე. პარალელურად ეკოკლუბს ხელმძღვანელობ სკოლაში და როგორ ხდება ამ დაგეგმვა? ეს არის სადღაც 20-30 მოსწავლე ერთად იკრიბება, კარვებით, საძილეტომრებით, როგორც წესია, კარვის ქალაქებს ვშლით ხოლმე და მოკლედ იწყება ჩვეულებრივი დღე იმით, რომ აბა გათენდა და რას ვიწყებთ, ხო? ვიწყებთ იმას, რომ სად ვართ, რას ვაპირდებით, წერთ ამ ყველაფერს და მე ეს ყველაფერი გროვდება, როგორც გითხარით, კონფერენციად იქცევა თუ პროექტად იქცევა და გვაქვს ხოლმე მეორე კარგი წარმატებები, ეს კონკურსებში მონაწილეობა, პროექტების კონკურსებია თუ მეორე ოლიმპიადებში და ასე ყველგან იყენებენ მოკლედ აი ამ ცოდნას. რა ასაკის ბავშვები მოსწავლები არიან ძირითადად? პროექტად ეს ძირითადად არიან მეშვიდე კლასიდან ზევით. მეშვიდე კლასიდან ისწავლება გეოგრაფია. გეოგრაფია ისწავლება და აი მეშვიდე კლასელს გეოგრაფია ცოტა ისეთი ძიმე საგანად ეჩვენებათ, მაინც ახალი საგანი რო იწყება და თუ ბავშვს ინტერესი არ გაუღვიძე, გადადებს ამ ციკს გვერდზე ცოტა ჩვენი სახელმძღვანელოები რაღაც დოზით არ ვამბობთ იმას რომ არ ვარ გართულია. უბრალოდ სახელმძღვანელო გაძლევს საშუალებას შერა საკითხსაც უფრო მნიშვნელოვნად ჩათვლი მასწავლებელი ლავირებას ახდენ და არც ის სახელმძღვანელო არ გზღუდავს ყოველ შემთხვევაში და პირიქით ხელსაც კიწყობს და ამიტომ თუ მოსწავლე არ გაიყვანე და არ ნახე და არ ჩააწერინე და არ დააინტერესე, აღარ მოგისმეს მარტო ოთახში ეს საგანი გეოგრაფია განსაკუთრებით სპეციფიკურია, ველზე უნდა ასწავლო დამთავრდა. თქვენ შემთხვევაში გეოგრაფიის სიყვარული თქვენმა ჩემმა პედაგოგმა ნიკო ბერუჩაშვილმა, რომელმაც წლების განმავლობაში ზამთარ-ზაფხულ რო იტყვიან ექსპედიციებში მომიწია მუშაობა და ძალიან საინტერესო პროცესი იყო და მე ჩემს მოსწავლებს სწორედ ეს ვაზიარე და აი აქ არის წლების განმავლობაში ამ ყველაფერს წერდით. ეხლა ეს პირველად დაიბეჭდა, მაგრამ ეს არის სურათი, სადაც არის ბავშვების ნამუშევრები არის ჩადებული, რომ ყოველ გასვლისას ნახეთ, ეს პირველად არკეთდება, არის სურათი, სადაც თქვენს ნახავთ გასვლისას ეს მოსწავლები როგორ მუშაობენ საველე დღიურებში. ხომ მე საველე დღიურები იყო აქამდე ბლოკნოტები, გასვლისას ჯერ ჩანაწერს ვაკეთებთ, ვამუშავებთ იმ საკითხს, რასაც უნდა დავაკვირდეთ, გასვლისას უკვე შეგინიშნავენ, რასაც დააკვირდე შედეგებს და მე მოვდივართ კამერალური საველე და ისევ კამერალური სამუშაო და მოკლედ არის ძალიან საინტერესო პროცესი. ექსპედიციებს რაც შეეხება მაღალმთიანში, ბარში, ყველგან დაწყებული ენგურის ხიდიდან სამწუხაროდ იქით ვერ გადავდივარ ჯერჯერობით და აუცილებლად მაგ გადავალთ, დედოფლის წყაროთი დამთავრებული ყველგან და განსაკუთრებით აქტიურია ხოლმე ჩვენთვის ზაფხულის ბანაკი პირიქით ახევსურეთში, არხოტის თემში და მოკლედ იქ დიდი თავგადასავლები აქვს და ამით დაინტერესებულნი არიან და ბატონ გიორგისთან ერთად მე კიდე მინდა ვთქვა რომ ქვეყნის შიგნით მე თვითონ ვახერხებ რასაც ქვია, მაგრამ ქვეყნის გარეთ რასაც ქვია და უკლარჯეთი ლორეტაშირი და ისტორიული ჰერეთი სამწუხაროდ საინგილო სახელით ეს ბატონ გიორგის დამსახურებაა და პირველი რაც
იყო ჩვენ სკოლაში, აი ამ საველე დღიურების გამოყენებით გაკეთებული დესი პროექტი, ეს იყო საზღურებს გარეთ დარჩენილი სამშობლო. Და ბატონ გიორგის ხელის შეწყობით, სწორედ რედაქტორობა მას ამიტომ თხოვე, რეცენზენტი ქალბატონი მაიაბლიაძე და რუკები რაც შეეხება, ეს არის ქალბატონი მანანა ქურთუბაძის, ჩემი მეგობრის, კარტოგრაფის შესრულებული, მოკლედ ძიდი შრომაა ჩადებული ყველასი აი ამ საველე დღიურის შექმნაში. ბატონ გიორგი, თქვენ რომ მოგვიყვეთ ჰერეთისა და ლორეტაშირის ექსპედიციის შესახებ, რომლის ფოტოებიც ჩვენ გვაქვს და იქნება საშუალება, რომ აჩვენოთ მაყურებელს. პირველ რიგში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში აქტიურად იყო ეს სკოლა პრომეთე ჩართული და შესაბამისად ჩვენ გადავწყვიტეთ, აი შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი თბილისის სკოლების, აი რეგიონების სკოლებიდან გამორჩეულია ეს სკოლა, იმით რომ აი ზუსტად იმ საზღვრებს მიღვა დარჩენილი საქართველოს ტერიტორიაზე ჩვენ ერთხელგან რამოდენიმეჯერ ვიყავით და ძალიან ბევრი საინტერესო ადგილები ვნახეთ, ძალიან საინტერესო ობიექტები ბავშვებმა, სკოლის მოსწავლეებმა ნახეს, რაც განებივრებული შეიძლება ესე ვთქვათ, დასრული ადამიანებით არ არიან და აი მათი ემოციები იყო განსაკუთრებით აი ამ ტერიტორიებზე. ხა აი ეს ჰერეთში მაგალითად სამაროვანი, როდესაც ნახეს ეს საოცარი სამაროვანი ბავშვებმა და მოილოცეს ქურმუხობა, გიორგობას და ეს აი მათთვის ეს იყო და იქაურ ხალხთან შეხვედრა, აი მათთან კონტაქტი იყო, აი იმდენად ემოციური იყო, იმდენად აი ბავშვებმა რაღაც გარკვეული შთაბეჭდილებები დააფიქსირეს და ზუსტად აი საველე დღიურისთვის მასალებიც მომზადეს. აგაკის ხეს უყურებთ ეკრანზე, ჩვენ 1100 წლის ხეც ნახეს და ეს რაღაც ახლა საბოლოო ჯამში აი ცნობიერებისთვის, სასწავლო მასალისთვის, განსაკუთრებით საქართველოს საზღვრებს მიღმა არსებული ტერიტორიების მონახულება მათთვის ძალიან ემოციური იყო და ჩვენ ეს ყველაფერი დაფიქსირებული გვაქვს და აი მე ბევრი სტუდენტი გახდა, სხვადასხვა მიმართულებით ლები წავიდნენ და ეს ემოციები დღემდე აქვს, ჩვენ გვაქვს მათთან კონტაქტი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი სასკოლო ასაკში ზუსტად აი ორგანიზებით ნახეს მათ. არა მარტო საქართველოს ტერიტორიები, არამედ ის მიიღმა დარჩენილი ტერიტორიები, რომელიც ქართული ტერიტორია და ქართველებთან ისტორიული. თუ გეგმავთ უახლეს ხანებში კიდევ თქვათ ექსპედიციას და სად საინტერესოა? კი ბატონო. გიორგი, კენდი უპასუხეთ ამ კითხვაზე. ვიტყვით იმას, რომ ეს ბავშვები ფაქტიურად დაამთავრეს ამათმა და ახალი ნაკადი მოდის და უახლოეს მომავალში ხა ჩვენ ტრადიცია გვა გაზაფხულზე ვაშლოვანშიც მივიდა. მარტიდან ვიწებთ ხოლმე და ასევე ლორეტაში, იმიტომ ის მოსავლეები ვინც იყვნენ ბევრმა დაამთავრა, ახალი მოდიან, განსაკუთრებით ეკოკლუბის წევრები არიან აქტიურები და ყოჩაღები მათ შორის და ვფიქრობთ, რომ ყოველწლიურად ჩვენ ისევ და ისევ სტეპი ავიღოთ და წესსაც ვესტუმროთ ლორესაც, ვესტუმროთ ტაუკლარჯეც, თუმცა განსხვავებას ნამდვილად დავინახავთ და ნახავენ ბავშვები ის, რაც იყო თქვა პირველად, როდესაც წავედით 15 წლის წინ, დღეს სხვა სიტუაცია არის ტაუკლარჯეში, თუნდაც ის, რომ იმ სასტუმროში და იმ ქალაქში, სადაც ჩვენ ვიყავით იუსუფეში, ახლა ვეღარ მივალთ, იმიტომ რომ უკვე 200 მეტრი სიმაღლის წყალია იქ დაგუბებული, წყალსაცავის სახით, იუსუფელი წყალსაცავის სახით. ამის სურვილი რამდენად ჩდება, რომ ერთხელ ნანახი კიდევ მეორედ ნახო, რა როგორც ახსენეთ, შესაძლებელია ცვლილება განიცადოს, ხო, რაღაც შეხედულებამ, ხო, ვიზუალმა შეიძლება ისიც. აი რამდენად უჩდება სურვილი მოსწავლეებს ექსპედიციაში წასვლა? სურვილი ძალიან დიდი არის, აი მე ვხედავ, აგვირდები ქალბატონ ქეთინოს ორგანიზებით ეს ყველაფერი მაღალ დონეზე კეთდება და აი ნამდვილად არის და ეს мотиваცია ალბათ გადამდებიც უნდა იყოს, ხოებიც უნდა დაინტერესდნენ, ხა რო თქვათ, რომ აი ძალიან დიდი ინტერესი ამ მიმართულებით არ არის. აი ექსკურსიების მოწყობაც კი აი ხა საველე დღიურის საშუალებით თუ იქნება დაგეგმარებული ექსკურსიები და იქნება ამ პრინციპის ჩატარებული, აი უფრო მეტი შედეგი იქნება მოსავლების, ცნობიერების და ცოდნის გეოგრაფიის მიმართ. თქვენ აღნიშნეთ, რომ კარგი იქნება, რომ სტუდენტებისთვისაც გამოიცეს. ეს ბატონი მაგერ აღნიშნა მე. ხომ არ აპირებთ, ხომ არ გეგმავთ? ვფიქრობთ, რომ აი ზუსტად ეს პრაქტიკული რაც არის აქ ჩასმული, ანალოგიური ჩვენ ვაწარმოებთ სამუშაოებს და საჭიროა, იმიტომ რომ კიდევ მეორე ვიყო საბჭოთა პერიოდში სხვადასხვა ლიტერატურა, მაგრამ დღეს ეს ლიტერატურა ხელმიუწვდომელია და ამიტომ ეს დეფიციტიც აღმოსაფხველია, იმიტომ რომ ძალიან პრაქტიკული, ანუ ბევრ რაღაცას, რასაც ახლა ჩანაწერს აკეთებ, შეიძლება ის ჩანაწერი რაღაცა მე ეს რაღაც დაიკარგოს, მაგრამ აგერ მზა პროდუქტია და პირდაპირ ფიქსირდება ეს ყველაფერი. ჩავუტონ ქეთინო, თქვენ თქვით, რომ საველე დღიური მიუძღვენით თქვენს მასწავლებელს. მასწავლებლის როლზე მინდა კითხოთ, რამდენად დიდია მნიშვნელობა, რამდენად შესაძლებელია, რომ მასწავლებელმა შეაყვაროს საგანი მოსწავლეს. თქვენს მოსწავლებს ნამდვილად გაუმართლაც. ხო, მამალა ვერ ვამბობთ მაგას. იმიტომ რომ ნამდვილად პირველ რიგში
მასწავლებლის როლზე მინდა ვისაუბრო და მასწავლებელია მთავარი თუ როგორ აწყობს მოსწავლე თავის სამომავლო ცხოვრებას. ახლა მოსწავლეს აქვს თავისი ხედვა ბუნებრივია, თავისი მოთხოვნები, მაგრამ იმას სწორად დაალაგება უნდა, სწორი მიმართულების მიცემა უნდა და ჩემი მოსწავლეები, არ ვიცი, ყველაზე მეტად ვიტყვი ხმამაღლა სკოლა პრომეთეს მასწავლებლებს არეწყინებათ, განსაკუთრებით სწავლობენ გეოგრაფიას, იმიტომ რომ იციან რომ ისავისი ნასწავლე მერე სადღაც უნდა გამოიყენონ. მე ველზე გასვლა ბავშვებისათვის ძალიან ისეთი კომფორტულია, სახალისოა და თან რაღაც ისე შეზღუდვები გვაქვს ხოლმე. მე მაგალითად ვიცი, თუ ვერ ასწრებ ჩაწერას, ჩართე ტელეფონი და მომისმინე. მომისმინე, ჩაიწერ საღამოთი სახლში რომ მიდის, დავალება აქ ასეთი, ის უნდა გადაწეროს, რაც მე მომისმინა, რასაც მე ვისაუბრე და ჩაწერა. ეს ყველაფერი ვერ უნდა ისწავლოს და მე ვაკეთებთ იმის პრეზენტაციას, რომ მოდის ისე, რომ ის დღე ამახსოვრდება თემასთან ერთად და არის ხოლმე შემთხვევები, მეზობლის ბავშვს გამოვიყენება მაგალითს, რომ კითხე, სად იყავი ექსკურსია ზე მოვიდა და არ ვიცი რაღაცა ეკლესია ნახე. ეს იყო ძალიან ისეთი ცუდი, რაც მე მოვისმინე და რაღაცა ეკლესია ნახე კი არა. ის ყველაფერი, რაც აჩვენეთ ერთი დღის განმავლობაში, ყველაფერი უნდა დაიმახსოვროს. ამიტომ მივდივართ. არის ერთი გასვლა. აზრი მასში რა არის? კი, არის გასვლა, თქვა, პიკნიკზე მიდის და გასართობად წავიდეს, რატომაც არ მარა. შემეცნებითი და გასართობი. ეს არნიშნავს იმას, რომ ჩემთან ერთად რომ მოდიან იქ ვერ ერთობიან. ვერთობით კიდევაც, რომ ბავშვებთან ერთად ყველანაირ თამაშებში, ყველაფერი, მაგრამ თან საქმე რო იტყვიან და მასწავლებლის როლი ძალიან დიდი არის, იმიტომ რომ სწორი მიმართულება სწორედ მასწავლებლამდე ხარაჩო უნდა ვიყოთ მასწავლებელი, როგორც ეტყვიან თხოვნე და მოკლედ გამოდის ჯერჯერობით ეს თქვენ შესანიშნავად გამოგდით, თუმცა თუ კი მასწავლებელს თვითონ არ უყვარს და არ აინტერესებს საგანი, რომელსაც ყველა მასწავლებელს უყვარს, არ არსებობს რომ დააინტერესოს მასწავლებელს. ყველა მასწავლებელი დღეს პროფესიონალია, ვინც ჩვენ სკოლებში არის. პროფესიონალისტთან ერთად ალბათ მასწავლებელს ჭირდება კიდევ სხვა რამე. ბატონო, მე მგონი კიდევ უნდა არის ადამიანები. ანუ საგნის ცოდნასთან ერთად ამას. ყველას, მე მაგალითად გეოგრაფებს ვისაც ვიცნობ, საუკეთესონი არიან ყველანი და ყველას აქვს ეს ნიჭი და უნარი. უბრალოდ ყველას არ გამოსდის, თქვათ, ველზე გაყვანა ბავშვების. შეიძლება სკოლა ვერ უწყობს ხელს. მე მაგალითად სკოლა ხელს მიწყობს ყველანაირად და ეს არის ჩემი არბათ დიდი მონაპოვარი და შენაძენი, რომ დიახ, მაგრამ მშობლები განსაკუთრებით კიდე. ერთი თქმა რომ აი აქ მივდივარ და დამთავრდა. ყველანაირად ხელს მიწყობენ, ოღონ წაიყვანე და ოღონ დაჩვენე და ყველა მასწავლებელს ამის საშუალება სკოლებში არ აქვს და არც ის თქვათ დახმარება აქვს, თქვათ კარავი ვიღაცა მოყიდა საძილეთო, მარა უყიდა ყველაფერი აღჭურვილობა და მე კარგად გამოდის. ეს არნიშნავს იმას, რომ ვიღაცას არ გამოუვა პირიქით. შეიძლება ყველას უკეთესად, საუკეთესოდ გამოვიდეს, მაგრამ ჩემ შემთხვევაში მე ამის გამო გამოდის კარგად. თუმცა აი ეს გამოცემა დაეხმარება ნებისმიერ მოსწავლეებს, თქვათ, მოსწავლეებს და მასწავლებელს. სკოლასაც და სკოლას. თქვათ, არის უკვე საშუალება რომ მიეწოდოთ სკოლებს, თუ ინტერესი არის. არის ინტერესი. დიახ, და სკოლასაც შეუძლია დაგეგმოს ექსკურსია, რაღაცა ორგანიზება და მე ერთ დავამატე, ქალბატონი ქეთინო არის ეროვნული ჯილდოს ფინალისტი, მასალების ეროვნული ჯილდოს ტელესკოლაშიც აქტიურად იყო ჩართული და ფიქრობ ის გამოსტილება, რაც დაგროვდა ფაქტიურად შეგვიძლია დადებითად იქნეს გამოყენებული სხვა სკოლებისგან, კოლეგებისგან და ფიქრობ, რომ აი ექსკურსიები, რომლებიც ხშირ შემთხვევაში, აი ზუსტად მეც ბევრი მქონია შემთხვევა ესეთი, რომ მოსავლეებისთვის არ არის ისეთი დატვირთული, შეიძლება უფრო მეტად დაიტვირთოს და შედეგიანი იყოს და ბევრი ნახონ კიდევაც, გაერთონ კიდევაც და უფრო მეტად შეისწავლონ თავიანთი სამშობლო. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, ამ საინტერესო გამოცემის წარდგენისთვის. წარმატებებს გისურვებთ. წარმატებას გისურვებთ. რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმრები. გამოცემის ავტორი ქეთინო მერებაშვილი და რედაქტორი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის აკადემიური დოქტორი გიორგი დვალაშვილი იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები.